Ცოტნე კოლბერიძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში თბილისის საკრებულოს წევრია გირჩი მეტი თავისუფლებიდან ცოტნე მოგესალმებით მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს იმ ადამიანებისთვისაც მალე გამოვნახავ დროს მოვიცლი ასე თქვა კალაძემ როგორი პასუხია ეს რას საჩვენებს მოგესალმებით მადლობა მოწვევისთვის ნუ ეს პასუხი არის ცხადია რაღაცნაირი თავხედური პასუხია თითქოს მის ნებასურგულზე იყოს გავსი ნაბიჯები გადასადგმელი კაშკალაძე არის კანონით თვალდებული რომ ეს ამ კითხვაზე პასუხები გამცეს. Მე კი არ გამცეს იმ ადამიანებს გაცეს, რომელსაც მე წარმოვადგენ. ინსტიტუციური პასუხისგებლობები არის და როგორც ჩანს, კაიკალაძის არის მის ზუსტად იმის გამოვლინება, რასაც მე ვერჩი და რა კითხვებიც მე უნდა მას დაუსვა. Იმიტომ რომ ჩემი მთავარი შეკითხვა მდგომარეობს იმაში, გრძნობს თუ არა ის პოლიტიკურ პასუხისგებლობას და შემდეგ ამ საქმის მიმართებაში მე ვაპირებდი მასთან უფრო მკაფიო საუბარს. Და თვითონ ავლეს ახლა ამ ქცევით, რომ საკუთარ თავს როგორც მერს, როგორც რაღაც ინსტიტუციებთან პასუხისგებელ პირს არ განიხილავს. Gonia romari, ragazze, cartul de ne bis lideri, ragazze, armate, ul pe burtel, da, gdida, tit cosar ce cadre, be, ha, ce în tamos la dar, o gata, tit on gata, cos mașin, mă, ai spaki bucovs, tavic cu it, magram, ce mi-a zis, engleși, aulens, complex, complex emisii, rom spontan urat, mauțios, picri, pasul hevzim, torum, ca ca la geama sara, aris, micio, ulis, aris, impartis, erterti figura, romeli, zalian, ber pus harjaus, adamie ne bis imidze, mis politicose, bis zalian, pe pus harjaus, mis picevze, საკუთარი სპიჩრაიტერები ყავს, რომლებიც ტექსტებს უწერენ, რომლებიც ეუბნებიან როდის რა მაიკასად გააჩუქონ და მოკლედ უდგავენ ყველა მის აქტივობას და ეს რაღაც სპონტანურად თვითონ მოუწიოს, ამას ხადია ერიდება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კაშკალაძე იწყებს ხოლმე საკუთარი ტვინით ფიქრს, საკუთარი ენით ლაპარაკს, ამ დროს თვითკონტროლი ეკარგება ხოლმე და ის რაღაცა ლეგენდა ფრაზები რაც აქვს მე რაღაცნაირად გადი გადაშენდი, ამის თქმის საფუძველს კონკრეტული მაგალითები არაადეკვატური ხდება. Ცხადია კაშკალაძეს როცა უწევს ხოლმე თქვა კომენტარის მიცემა ოპოზიციური ჟურნალისტებისთვის ან როცა საკრებულოში ყოფილა სულ რაღაცნაირად განსაკუთრებული ტიპის შეურაცხყოფებზე უცნაური შეურაცხყოფებზე გადადის ხოლმე რომელიც საჯარო ფიგურისგან ცოტა უცნაური ამ დროს ეტყობა რომ ეს ადამიანი იმ დავარცხნილი საუბრის მიღმა რასაც ასწავლიან შემდეგ როცა უწევს პირდაპირ საუბარი სახეს კარგავს და თვითკონტროლს როცა კარგავს მერე ცხადია ერიდები თორე კაშკალაძემ რო იცოდეს რასაც თვითონ ამბობს რომ საკრებულოში მე იქ ცირკი მელოდებაო და შოუს დადგა იმ არ იცოდეს ეხა მართლა ეგრო იქნება და მე აქ შოუმენი და ცირკის წევრი გამოუჩნდები ცხადია პირველი საქმე უდოდა თვითონ გამოიწვიებოდა როგორც თავდაჯერებული პოლიტიკოსი და მე როგორც აქ ცირკის დადგმელი მაგრამ მაგის რო არ ჯერა და პირიქით მაგიტომაც არ მოდის თორე ვინ დაასრებდა მაგის გაკეთებას და ნეტა რავი როგორც ჩვენს დაპატიჟებულზე კაშკალაძე არ მოდის საკრებულოში ნეტა ეგრე მაგის დაპატიჟებულზე არავინ არ მისულიყო იმ სკვერში იმ პარკში და მისთვის არავის დაეჯერებინა იქ არავინ არ მისულიყო მაგრამ სიამდვილეში რავი კაშკალაძე ამას რავი რატო არ კადრულოს არ ვიცი ერთი პერიოდი ძალიან უხაროდა ხუთი სული ქურდი ფეხზე წამომიდგაოდა აქ ვარავი ფეხზეთი და არ წარმოუდგება და ზედ არ გადაყვება მაგაშია საქმე ეგ იცის რა საკითხთან არ მონდის მოდის ადამიანებს კითხვას დაუსვან ხო მას მხდალი მერი უწოდეთ ხდომათა დარბაზში ან პოლიტიკური გაუბედი დაობა არის ერთადერთი მიზეზი რის გამოც ამაზე არ მიდის კახაკალაძე და მეორე მხრივ ეს ხომ კანონ დარღვევაც არის ხო ერთის ხრო ეს არის კანონ დარღვევა და ამ კანონ დარღვევაზე მიდიან მთელი წლის განმავლობაში კონკრეტულ ამ საქმეზე რო არ მოდიოდა შეიძლება მე ფიქრა ამ საქმის სპეციფიკაზე რის გამოც ის ერიდება რადგან თაიი წელი ესეთი არჩეული პოლიტიკა და თვითონაც გეუნებიან არა მარტო მერი ზოგადად სხვა წევრებიც თბილისის მთავრობის პოზიცია აქვთ ესეთი რომ ჩვენ ერთმანეთში მოვილაპარაკეთ რომ თქვენთან არ ვივლით იმიტომ რომ არ მოწოთ ახალი ნიუსები იქნება ამ ნიუსებს თვითონ ვერ აკონტროლებენ მოკლედ მედია ინფორმაციას რაღაცა ოპოზიცია რო შექმნის და ოპოზიცია რო შექმნის კონტენტს დასვას კითხვებს და პასუხებს მოუყვეს კალაძისგან და სხვა წევრებისგან ეს არც ამუნეთ უჩვენეთ თავენ დაწერილი აჯენდით იყო. თორე იმას საკუთარი ბოტების ქარხანა ყავთ, საკუთარი საინფორმაციო ველი აქვთ, ბრეივოში საწარმოებენ. ამაში ეს ამბავი ცხადია ხელშეუშლის და ამის უკან დგას ის სიმხდალე, იმიტომ რომ ას არ შეულეს ეს სპონტანურად პოლიტიკა აკეთოს და აკაცეს. კი, ბატონო ცოტნე, როგორ უნდა აგოს? კი, აი როგორ უნდა აგოს ამაზე პასუხი? როგორ უნდა მიიყვანოთ კალაძე საკრებულოში? უმრავლესობა ამბობს, რომ წლიური ანგარიში ისედაც არის ჩანიშნული, ისე რაც მოუწევს კალაძეს წლის ბოლომდე მისვლა. ამის გარდა რა სიტუალისტინებს რეგლამენტი ესეც საინტერესოა აი რისი გაკეთება შეგიძლიათ თქვენ ერთი ზუსტად ის რომ წლიურ ანგარიშს
Sleu rangarijet mandari, sa cum sunt un daru, colab, herit, etianat, mă uite, simt rău, ma cravi, ca nian, sota sa șoale, bagau, ca model, mi-a tot ticat, ca mocopilirom, deputat, mă uite, hobi, da, sa hoda, mi-a tot stilul, sa colab, sa cred, etianat, mă uite, anos, rom, arcețe, ar mohte, suprometat, nici nu avani, hirebuli sau bicec, nai. Te ierți, ca cert, ca l-am pasuzi, eu vă se sunt moi priale, s-o comentat, stilul, colab, herit, mua cu ceț, lizboloske. Race că procedura, germar, toi, practic, ați rău, vizu, ha, mi-a tot ticat, armodian, este starguva, este sit, ha, mi-a tot ticat, una, viciulota, Acest nu a izolat, s-a mai să vise. Am arătat muzica totul, am îi găsit întreaga lui reglement sărbuie. Ma greu, dacă ți-a dat handa, are uli aris, fundovani aris, om reglement. Să vă mulțumim, știți, rom Tbilisis meri mi vede să arce ușa greboloș. Da, cu obiți așa gama i gureba este. Cu anu arce boske, ești mai când zic, că cu aer este reglemente i aștru de. Subrat de hați hadia didi molodini am îi sărmă, să aruți hați cămi colege bi. Ra politica să aici cămi rogur gavag zile te hați tot să adzet, ce în gavag moțo uli se ușchtoma. Ok, de capil da fixit de ce am Da, am ismerit că abogzilat, că era bergete, mi-a gocit, că s-a samarcos, că s-a arguit, că a instituție, mi-a smerit, am cucat, și morgă, bulie, o să Da, vino să rămâi să ai zilul. Brot, mi-a magit o mare stroh, mi-a rehan acția, zic, au divar, am făcut zuc, zeu, activ, rog, mă cred că la noi e forma sucă, ne prom, ce mi-e protesti, că am uhat, o să uit, rog, instituție, mi-a armeh marebia, nisul al de bule, bebi, asul, scala, zem, la ce tam mi-ar trebui și gacini. Am ismerit, eu rog, am tot, că te folă. Brot, mi-a mi-a rog, ce m-am ce o să dau la horo, a catrat bergete, mi-a ux, mi-a stat, scoacem scola, eu sunt colo, per tot tot gama weekendul tot pasul zgeblebi vor chwenc vichiram didat akhal feri amis shechlo ki da akhlobit isetive surats una velodot rogorits gushin iqo ai kartuli otsnebis deputatabis khnamata darbasshi agarts shemovidnen ki ai sanam tken damirekavdit da akhlobit 2 tsuti tadri agverze chamiara qola komissiis თავჯდომარემ რომელიც ქართულ ოცნებას ყავდა ყველა თავჯდომარე ქართული ოცნების არის ერთიანად ესე გავიდნენ საკრებულო და რომ შენობაშიც კი არიყვნენ იმ დროს როცა ეს აქტი მოხდება შესაბამისად ცხადია ისინი არ დაესწრებიან და არ იქნებიან და აღარ შედგება კორუმი და ამის გამო შედგება სხდომა და ილუსტრირება იქნება ამ ყველაფრის ასაც ახლა ჩვენ საუბრობთ კეთილი რა შეეხება კითხვებს დღეს 10 წუთის განმავლობაში იდგა კამერების წინ კახაკალაძე იქ კითხვების დიდი ნაწილი არ ეხებოდა საკრებულოსთვის საინტერესო თემებს ალბათ, თუმცა რაიმეზე პასუხი მიიღეთ თუ არა გითხარით და რა კითხვები გაქვთ, რა კითხვების დასმას აპირებთ კალაძისთვის რომ უთხრათ ამას პირველ რიგში მე გამომძებელი არ ვარ, მე პოლიტიკოსი ვარ და თავიანვე დავაყენე კალაძის პოლიტიკური პასუხისმგებლობა. კითხვებიც ამ საკითხთან მიმართებაში მაქვს. პირველ რიგში მაინტერესებს თუ გამომძებაზე გავლენა არ აქვს, მაშინ რატომ მოხდა რომ მერის კონკრეტული თანამშრომელი დაიჭირეს, რომლის უშუალოდ პასუხისმგებლობა ვერ იქნებოდა აი ყალბისაბუთის გადამოწყება მისი მოვალეობა ეს არ იყო. შესაბამისად ეს იმას ხო არ ნიშნავს, უბრალოდ მერიდან ჭირდებოდა თუ ვინმე მსხვერპლი და რახან უფრო მაღალ თანამდებობაზე არ მისულიყო პოლიტიკური პასუხისმგებლობა, ამიტომ სამართლებრივი პასუხისმგებლობის ქვეშ მოაქციეს. Valir golis figura, tore logicura tu erai doar să se dea mai înțeleg și la toare, de tu e sara, ai scos să-ți merg de la grebul, tați vrea să se la tomoh, da, nu ore să ai trei coro, mere, ma guți că vis uprosi mara tu ai copil, tu pasu zi eu, baruce, cam o zeba, mi se pasu zi eu, baruce, da, adgine, da, cam scobit ca la zis, ca la mare, mi se ratoi, nu tu ca la zis, ca o să rămâi să era pixile, mi se cuem go mira tot ca dat, ca, adunat tu e copil, tu pasu zi eu, ba, da, mi-e nu, romul să supro mai aclebi politicuri, valde bule, bebi gacine, aclebi legitimația gacine, deși să avise, aclebi pasu zi eu, baruce. Calatizga mere este mai interesant. Asta e mai interesant. Rauna Mohtes, Riașem, Hevașit, Smeri, Romelis, Milioni, Alma Kalakia, Ce Romel, Caris, Meur, Ve, Romel, Pepati, Ce Baragat, Simen, Tebze, Romel, Ivenceț, Gausi, Pacte, Bihteba, Rauna Mohtes, Kide, Uprom, Nișnovani, Tragedia, Rats, Kide, Uprom, Iseti, Pecipicuri, Tragedia, Rats, Gamoles, Mișro, Gorț, Politicos, Spasul, Pizge, Buba, Raik, Neba, Ișem, Hua, Romel, Smeri, Ca și Calatze, Itruis, Romel, Vogorț, Meur, Vegar, Gavagzele, Pam, Pucțion, Ribas, Arsebos, Toara, Sam, Aro, Șegeti, Bovlena, Rats, Amas, Da, Da, mama zeba, Da,
მეურვე, რომელსაც ვქირაობთ, და საკუთარ ფულს ვანდობთ, საკუთარ უფლებებს ჩვენ სახლში, შემდეგ იმას მოყავს ელექტრიკე, რომელიც უშვებს გავს შეცდომა, ცხადია იმ ელექტრიკეს ამ შეცდომის გავა პასუხისგებაში მივცემთ, მაგრამ იმ მეურვეს გავთავისუფლებთ, ხო როგორც ვინმე ვიტყვით, რომ არ არის კარგი მეურვე. და სხვა შემთხვევაში ამა კაიკავაძე რაღაც წარმოადგენს, ხო? ანუ ამას ხარენარ ვედავები, თუ არა პასუხისგებლობა, მაშინ რას ნიშნავს თანამდებობა? Certo თანამდებობა თუ ესმის, იმიტომ მე რო კაცმა ვკითხო, საერთოდ თბილისის მერის სახელი შეუცვლო და თბილისზე პასუხისგებელი პირი დავარქვა, არაფერი არ შეიცვლა, სემინარში ისქნება მისი სინონიმი, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის სწორი. თანამდებობის პირი, რომელსაც პიჯაკი აცვია, ის არის პასუხისგებელი, თორე კახი კალაძე არც ეზოს არ მილაგებს, არც ავტობუსის ჩემი მძღოლი არ არის, რომ მას მოთხოვ პასუხისგება სამართლებრივი, როცა რაიმე გადაცდომას გავსაკეთში იქნება. მას თხოვ პოლიტიკურ პასუხისგებლობას, იმიტომ არის თბილისის მერი, თბილისის მეურვე. მაგრამ ზუსტად იმიტომ რომ კახი კალაძე მიიცის, რომ ხა ის არის ქართველთმების ლიდერი და მისი წასვლა რაღაც ქართველთმების პარტიისგან აღიქნება როგორც საკუთარ მარცხად და მას არ განიხილა როგორც მერად, შესაბამისად ამნაბიჩ ვერ დგავს, ან არ დგავს, მოკლედ ბევრი რამე შეიძლება იყოს, გამოს ამას არაკეთებს. ამასაც ჩავეკითხებოდი, რატომ არაკეთებს? მოკლედ უფრო პოლიტიკური საკითხებზე მექნებოდა კითხები ხარ. რაც შეეხება ანუ სხვა ჩემს კოლეგებს, იქ ბევრნაირი მრავალფეროვანი კითხვები არსებობს. საბას კიდევ უფრო მეტად სპეციფიკური კითხვები აქვს უშუალოდ სკვერთან დაკავშირებით, იქ გამოვლენილ დანაშაულებთან დაკავშირებით ბევრნაირი კითხვები არსებობს. მოვიდეს და უნდა გაცეს ამაზე პასუხი. კი, როგორც ჩანს კითხვები. მაგარი კაცია და თუ ეს არეშინია კითხვებს. კითხვები იქნებოდა სხვა თემებზეც, მათ შორის აი მაგალითად საუბრობენ მეტრო გოცირიძის თემაზე. აი ეს მეტრო გოცირიძის სადგურზე ორწლიანი დაუსრულებელი რეაბილიტაცია რაზე მეტყველებს ცოტნე თქვენ როგორ უყურებთ ამ თემას? აი დღეს კალაძემ ამბობდა რომ იქ სამუშაოები უკვე დასრულებულია, საექსპლუატაციო პროცესი მიდის და ამის შემდეგ გაიხსნება. ხო, რატომღაც მივაჩვიოთ რომ ჩვენს ქალაქში დროის ფაქტორი არ არის პერიოდი მნიშვნელოვანი ფაქტორი, არა და დრო ფულია და დრო ადამიანისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რამეა, რაც აქვს. არ შეიძლება დრო ისე იფლანგებოდეს. მეტრო გოცირიძეს და მცხოვრები ადამიანები ორი წელია უკვე გადაადგილდებიან ან სხვა ტრანსპორტით, ან ამოდიან სხვა სადგურზე. ორი წელი არ უნდა მიდოდეს გავში სამუშაოები. ჩვენ ხედავთ რა უკრაინაში ომია და შუა ომში ისადენ უფრო სწრაფად ახერხებენ შენობების რეაბილიტირებას და ინფრასტრუქტურის, ვიდრე ეს. ეს არის ნიშნავს იმას, რომ ავი ისინი ვერ ახერხებენ კონკურენტუნარიანი გარემო შექმნან კონტრაქტორებში. ყველა კონტრაქტორ ორი არის ქართულ სემანსთან დიდითად დაახლოებული პირები, რომლებიც აღარ ზრუნავენ ხარისხის განვითარებაზე და რა ვიცი, თვითონაც წავალოს მერიას წავალოს და აწუნებულა თვითონ მერიასაც უნდოდა და ეს საქმე მალე მორჩენილი იყო, მაგრამ ვერ ახერხებენ, ანუ ვერ პოულობენ ადამიანს, რომელსაც ამ საქმეს პროფესიონალურად და სწრაფად თავის დროზე იმ ფინანსებით, რა ფინანსებით არის გამოყოფილი, შეაცვლებენ. მოდიან ეს კომპანიები ტენდერებს სხვა პირობებით იგებენ, იციან რომ მიცემენ და მერე სულ გადავადება და გადავადება და გადავადება ხდება, უკვე ადამიანს ეზარება, როცა ახალი სამუშაოები იწყება ქალაქში, ესეც კაც უნდა გიხარო დეს რაიმე ახალი გზის რეაბილიტაცია ხედისას გავსრამეთ თუ ხდება და ეხა იცი რომ ეს წლები გრძელდება და უფრო მეტი ტანჯვა მოაქვს ვიდრე მერე სიკეთე, ანუ ძალიან დიდხანს წვალოს გავს პროექტის გაკეთებაში. ეს არის პრობლემატური, საერთოდ მეტრო, როცა შენ თბილისის მერი პატიჟები საჯარო ტრანსპორტში და როცა ჩვენ ხედავთ რომ სატრანსპორტო პოლიტიკა არის შეცვლილი, ანუ მანქანებისთვის გართულებულია სიარული სპეციალურად და უნდათ რომ უფრო მეტი საცობი იყოს იმისათვის რომ შენ გადაჭდე საჯარო ტრანსპორტზე, საჯარო ტრანსპორტი ჩადიხარ, ან თვითონ ესკალატორი ჩერდება 1000 ერთხელ კერა და ხშირად. მე ვიღაცები იქ აკონტროლებენ შენ რა ზოლში დადიხარ და რა ზოლში არა და რავი, ასაკოვანი ადამიანი ვიყავ დასაქმებული და დგანან და რომელთან იგი დგომა საერთოდ თელი დღის განმავლობაში თუ არ შესაძლებელი, ის ხალხი თუ გაუძვეს არც ვიცი და საერთოდ რატო წესავენ, მე არ მესმის. რო შედიხარ კიდე ბარაც გაატარებს, ხელში გიყურებენ აფერისტი ხო არა ხარ და რაიმე სხვა ბარაც ხო არ ატარებ და მე ამ მეტროში რამენერაც თუ ჩახცე ჭყვეტაში ხარ, რაღაც ადგურებზე ვერ ამოდიხარ და გაუმართავია და სხვა და სატრანსპორტო პოლიტიკით რო ძალიან ბევრს ბაქი ბუქავს მერია, ესეთი პრობლემები არსებობს, ხადია ეს კითხვებიც არის, ამასაც უნდა გაიცეს პასუხი. უბრალოდ ამ ტრაგედიამ ცხადია ამ ბოლო კვირების და თვეების განმავლობაში დამძიმებულ სატრანსპორტო პოლიტიკიდან გადმოხვდა უფრო ამ საკითხზე. ალბათ დღეს კიდე უფრო მეტად მაინც კონცენტრირდებოდით ამ ვაკის ამბავზე, მაგრამ ცხადია სატრანსპორტო პოლიტიკა დღეს ესე როგორც პოლიტიკურ დონეზე თბილისში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, ამიტომ რომ ადამიანს დროს გვართმევს, როცა ერთი ადგილიდან მეორე ადგილამდე თელი დღე მიგვიწევს მისვლა. კეთილი ცოტნე და ბოლოს გკითხავთ, ბოლო პერიოდია განიხილება აქტიურად სამი პარტიის გაერთიანება, დროა სტრატეგია აღმაშენებელი, გირჩი მეტი თავისუფლება. ითქვა უკვე რომ იქნება სავარაუდოდ ერთიანი სია და პრაიმერის გზით შედგება. ეს სია ალბათ იცით დიდი პარტიების გამოხმაურების შესახებაც. გითხარით როგორ წარმოგიდგენიათ, მხოლოდ ამ სამ პარტი ამ სამი პარტიის ერთიანი სია იგულისხმება თუ შეთავაზება იქნება სხვებისთვისაც, თუ როგორ იქნება ეს ამბავი საინტერესო?
შეცხადია შეთავაზება იქნება სხვებისთვისაც მე სპირიქით საერთოდ არ მინდა რომ ეს დარჩეს ამ სამი პარტიის რაღაცნაირად ფორმად გაერთიანების ამის როლი საერთოდ არ მაქვს მეტის რა მაქსიაში მონაწილეობასაც არ მევიღებ იმიტომ რომ ერთადერთი ფაქტორი რის გამო ჩვენ თანაშრომლობთ არის პროდასალური კურსი და ეს ვისაც ადარდებს ვისაც ესმის რომ დიდი ძალა არის დასანახებელი რომელიც იქნება ბიზნეს ალტერნატივა რომელიც იქნება პასუხისგებლობა გადაიბარო შემდეგი ხელისუფლება და რაღაცნაირად ყველავით პოლიტიკურად აპირებს ყოფნას და პასუხისმგებელი ადამიანი ვინც აპირებს ხო შემდეგ კიდე პოლიტიკაში არსებობას და ამ პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღებას აი ამ ადამიანების ერთობა მინდა მე შედგეს და ესეც სიასაც ექნება ღირებულება და ვინ რატომ არ მიიღებს მონაწილეობას ამ სიაში 5% რან უბრალოდ ხარაც თუ რაღაც სამი სუბიექტის უბრალოდ 5%-იანი ბარიერი გადავლახოთ ამბავი იქნება ეს არ არის ის რაც ჩემთვის როგორც პოლიტიკოსისთვის არის მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩემთვის როგორც პოლიტიკოსისთვის ახალ თავარი გამოწვევა არის რომ მოახლოეს პერიოდში რაც შეიძლება მალე ბიძინა ივანიშვილი დატოვოს ხელისუფლება გადაიბაროს ის პროდასალურმა პარტიებმა პოპულარისტურა და კოალიციური ხელისუფლება იყოს რომელიც მოახერხებს ჩემი თანატოლებისთვის რომ არ შექმნას რაღაც გასაქცევი პირობები დღეს ჩემი მეგობრები მიდიან და დავრჩები აქ ცოტა მეგობრობთ მე ვიქნები პოლიტიკაში მარტო მე და ალბათ ჟურნალისტები რომელიც ერთმანეთს ეურთიერთობენ ამ საკითხებზე სხვა საკითხებზე საუბრობენ ის ხალხი ხალხი ყავს ამ ქვეყანაში კი პარტიების გამოხმაურების შესახებ ალბათ უკვე იცით მაგათად ნაციონალური მოძრაობის ლელოსი თავიანთი რა თქმა უნდა კოორდინაციაზე საუბრობენ თუმცა თავი პრაიმერის ნაწილს განსაკუთრებით და ეს ერთიან სიას არ იზიარებენ კი, ნუ მოსალოდნელიც იყო, ჩემთვის საკმარისი ტიპის კონსულტაცია და საუბარი კამერების მიღმა პარტიებთან არ მოხდა რა, ტელევიზორი და როცა გებულობ უფრო მეტად ამ საკითხზე უფრო მეტად სკეპტიკურად უყურებ, ერთი ეგონია ფაქტორი, მეორე ხე იმის გამო რომ თვლიან რომ თქვა დარჩენები 24-მდე არ იქნება და 24-მდე ბევრი დროა, ერიდებიან ეხლა რაიმე მნიშვნელოვან პოლიტიკურ ძრებს და ელოდები, ალბათ ჩემი აზრი ესეთი ალბათ ხია რომ საკუთარ ამორჩევლოს მოდი ჩვენ იდენტობით გავზეს და მერე მაინც რავი თუ არ დაიწია ბარიერი, მაგ შემთხვევაში დაიწყოთ ამაზე საუბარი. მე მგონია რომ ბარიერი მათ არ დაიწია და გავსინი ხილძმი თუ იყო პოლიტიკაში და თუ კიდე დაინახეს რომ ნუ ბიძინა გიგებს და ან გაყალებული არჩევნები თოღონდო მაინც იმ სტრუქტურით რა სტრუქტურაც აქვს აგებული ახერხებენ უპირატესობის მოპოვებას შემდეგ ალბათ ყველა დაიწყეს მე უფრო აქტიურ ფიქრს და მე მირჩევნი აქედან უფრო მეტად გულწრფელად უფრო მეტად პროცესის შექმნა სადაც გამოვლინდება რა გვას განაცხოვებს რა არა ვიდრე მე ორი თვით ადრე დავიწყოთ რაღაცა ბლოკები და გაერთიანები რაც რავი როგორც მოლოდინი მაქვს ისედაც მოხდება და თავი ანუ ალბათ ერიდებიან ამის საუბარჭე მაგრამ იმედია ეს ყიგული დაიძრება რა თქმა უნდა საუბარი გვექნება კამერის მიმართ კურად უყურებთ ჯერჯერობით ამ გადასახედიდან ამ გაერთიანებას მე სკეპტიკურად უყურებ თუ ეს დარჩა სამი ადამიანის ხოლმე საქმეს და ამ სამი პოლიტიკური სუბიექტის თორე იმის ხომ ამ პროცესს გარდაულად მივიჩნევ მე უბრალოდ გონა ის მაინც დაიძრება როდის არის ეგ არის გადასაწყვეტი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ცოტნე კობერიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში